წუხრი მთავრდება მღვდლის მიერ ხალხის კურთხებით. ურთხება უფლისა თქვენზე და მისითა მადლითა და კაცნაყარებით. აქ მწუხრს მოებმის ცისკარი. ლიტი არის ბერძნული სიტყვა, რომელიც ნიშნავს ვედრებას. ლიტია ძველად აღესრულებოდა სტოვაში, რომელიც განკუთვნილი იყო მონანულთა და კათაკმეველთათვის. ამიტომ ეკლესია თითქოს და მატარებელი მონანულთა და კათაკმეველთა სახისა დაბლდება ღვთისწინაში და გამოითხოვს წყალობას. ლოცვის ამ ნაწილში ლიტია არის საყოველთაო გამოსვლა ტაძრიდან, რომელიც ზოგჯერ ქალაქის ცენტრში აღესრულებოდა ამის გარეთ კედლებთან. მრავალ ტაძარს ამჟამად არ გააჩნია სტოვა და ამიტომაც სახურება აღესრულება ტაძრის დასავლეთ ნაწილში. მას ახასრულებდნენ ასევე რაიმე ჭირის დაავადების გავრცელებისას, ანაც დიდი განსაცდელების და საყოველთაო უბედურების შამს. წმინდა სვიმეონ თესალონიკელი ასე განმარტავს ლიტიას: სტოვაში წურხზე აღვასრულებთ ლიტიას იმის ნიშნად, რომ ჩვენი მაცხოვარი უკანასკნელ ჟამს მოვიდა ჩვენთან. ამ ქვეყნად დაამით მობიორ ყოფთ მას და მდგარნი წმინდა ტაძრის წინ, როგორ ზეციურ კარიბჭესთან მევედრებით მას უფალს, რადგან არა ღირსვართ ახილვად ზეცად მიმართ, არა ვართ ღირსნი ზეცისკენ ახედვისა, თუკი მდგარნი კარიბჭის წინ შევღაღადებთ, შეგცოდეთ მაშინ თვით უფალი გამოსული ჩვენ შესაგებლად, სიყვარულით მოგვეხოვა ჩვენ. აი რას ნიშნავს ვედრება და ლოცვა მღვდლისა კარების წინ. ეს ნიშნავს, რომ ის კვლავ თხოვს უფალს ედემის და ზეცის ჩვენთვის გაღებას. ან უკვე თუ ვიტყვით სამთო წიაღისა, რომელიც დავხშეთ ჩვენვე. ლიტის დროს მღვდელსახურნი მდგარნი სტოვაში ტაძრის შესასვლელში გამოხატავენ ჩვენს მორჩილებას ღვთის წინაშე მსგავსად ადამისა, რომელიც განიდევნა სამოთხიდან ან დაუძღები შვილისა, რომელიც მამისაგან გადაიხვეწა უცხოობაში. გამოდიან ისინი საკურთხევლიდან და სახარებისეული მებაჟის მორჩილებით სალოცავად გებიან სტოვაში. ლიტია კიდევ იმიტომ აღესრულება სტოვაში, რომ კათაკმეველებს და მონანულებსაც, რომელიც კართანთანა ჰქონდათ ლოცვაში მონაწილეობის უფლება. სტოვაში ჩამოსვლას აქვს ის მნიშვნელობაც, რომ უფალი ჩვენი იესო ქრისტე ნათელი მხიარული გარდამოვიდა ჩვენთან, რომ სტოვაში მდგომარეთ შეუძლიათ ჰქონდეთ ღვთის მოწყალების იმედი ცოლათა მიტევებისა. მეორე მხრივ ჩამოსვლა მართლების კარიბჭესთან, კათაკმეველთა და მონანულებთან აღნიშნავს მართალთა ღრმა სიმდაბლეს, რომელიც მზად არიან დადგნენ მონანულთა და კათაკმეველთა ადგილზე და იყოცონ მართთან ერთად. ლიტიის დროს ლოცულობენ მთელი სოფლიოსათვის, ადამიანთა საჭიროებისათვის. ეკლესია თხოვს წმინდანებს. ეკლესია თხოვს წმინდანებს მეოხებას ღვთის წინაშე. იგი მიმართავს ყველა წმინდა ღვთისმშობელს, ყველა წმინდანს. ეკლესია ლოცულობს ყველასათვის განსაკუთრებით ადამიანებს, რომელიც საჭიროებენ შემწეობას მძიმე შრომაში. იმათზე, ვინც რაიმე მიზეზით ტაძრის გარეთ არიან დარჩენილნი, სნეულებზე, განსვენებულებზე და მათთვის ცოდვების მიტევებაზე. ეკლესია შესთხოვს ღმერთს თავისი შვილები განარიდოს მიწისძვრებს, ომებს, ძმათამტრობას, შეცვალოს მისხანება წყალობით. მთელი ამბოს მშვიდობა ყოველთა და მთელი ხალხი აღავლეს მრავალმოწყალე მეუფისადმი თხოვნას, კეთილ მითვალულ ყოს ვედრება მათი, მოანიჭოს მათ შენდობა ცოლათა. დაიფაროს ისინი საფარველითა, ფთეთამისითა, წარსდევნოს მათგან მტერნი და მბრძოლნი და ამშვიდოს და აცხონოს სულნი მათნი.